ვინც ამ ყუთს ფურცელზე დადებს ისე რომ ფურცელი არ ჩავარდეს, ექსტრას ეს საჩუქარიც იმას დარჩება. ანუ მე. აი ვნახოთ აბა როგორ გააჩერებ. არა, კარგად. აბა ანდრია რას იზავს ვნახოთ. არა, ამებს არ უნდა შეხოს. კარგად. დავაგდო უბრალოდ და იქ მე გაჩერდა. რაღაც რეაქცია ვერ მოასწროს ხო რა ხდება? არ გამოვიდა. ძალიან რო თხოვო ფურცელს იქნებ გაჩერდეს. აი всё, გავაჩერე. რა ნიჭიერი. ისევ შევეხო. არასწორი მხრით ხო არ დევს? იქნებ პირიქით. აი всё, მივხვდი. ესე? არა. რო გადავკაცო? ცადე, ცადე. ორიგამის გვიწყობს მე მგონი. აბა, აბა, აბა. აა. აა! გადაკეცვით ვცდი მეც იქნებ რამე გამოვიდეს. კარგი, აუცილებლად ორი დე გემით. აა! გემა არ იმუშავა. მეც დავნებდი, იმიტომ რომ არაფერში შენ არ გამომადექი. ექსტრას ეს საჩუქარი მე დამრჩა და ეხა განახებთ რეალურად როგორ უნდა გაგეჩერებინათ. ესე ვაკეთებდი ხოლმე გარმონს სკოლაში, წიკო-წიკოს. გარმონი. წიკო-წიკო. ტარა!